მშვიდობის მოგესალმებით ყველას. ეთერშია თაკო მელიქიშვილი და ეთერშია დღეს მოგიხსენებათ არის პარასკევი, გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. დღეს ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს და საინტერესო სიახლეებით გვესტუმრა დღევანდელი ჩვენი სტუმარი, მომღერალი, რომელიც ყველას ძალიან გიყვართ, ოთო ნემსაძე, და ასევე მასთან ერთად იმყოფება მუსიკოსი ზაზა ქოქრაშვილი. მივესალმები ჩვენს დღევანდელი გადაცემის სტუმრებს, აღარ მშვიდობის მოგესალმები და პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და იმ საინტერესო სიახლეებისთვის, რომელზეც დღეს ჩვენი გადაცემის ფარგლებში ჩვენ ვისაუბრებთ და თავისთავად დავაპრემიერებთ ახალ სიმღერას და გვექნება ცოცხალი შესრულებაც. ასე რომ მადლობა კიდევ ერთხელ. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე ხართ და მოდით აი პანდემიის თემას ოთხო შევეხოთ. აი დღეს მე შენი ანონსი ვნახე Facebook-ზე, გავაზიარე კიდეს, დავაანონსე ის, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნებოდი და ვისაუბრებთ ალბომზე თავისთავად, რომელზეც მუშობ სამი წელია, ხო? ციკ იყო ნახსენები და იყო იქ პანდემიაზეც, ხო, საუბარი, რომ ალბათ აი ამ თვეებმაც განაპირობა ის, რომ ცოტა დაგვიანდა ამ ალბომზე მუშაობა და აი ამ საბოლოო ვერსიის მიღება. და როგორი იყო შენთვის აი ეს თვეები? მოკლედ მოგესალმებით პირველ რიგში ყველას, მიხარია თქვენთან ყოფნა და მიხარია არ დაიდარდო FM 97.7. ისე რამე გვისმეხოთ, მოსმეხოთ, დაიდარდო. ხო, რაცა მგზავრობ, ალბათ. კი, რაცა მგზავრობ, ზუსტად მაშინ. სახში რადიო არ მაქვს. სახში ისმენ, ხო, და რა ისიც მიყვარს. მოკლედ, არის ეგეთი ამბავი, რომ ამ ალბომს მე და ზაზა ვაკეთებთ უკვე ძალიან დიდი ხანია რა, ანუ იყო ბევრი პრობლემა იქიდან გამომდინარე, რომ არის სულцоცხალი მუსიკა, არის საერთოდ ახალი, არის ძალიან ესეთი ჟანრის, რომელსაც ანუ ახალი ჟღერადობა. ახალი ჟღერადობა საერთოდ და თვლით, რომ რაღაცა ეს ენერგეტიკა და მუხტი დღეს სცენა საკლია და სუსტად ამას ამ ნიშას შევავსებთ და ამ ნიშას დავიკავებთ. როგორც იქნა ოთონემსაძე აკეთებს იმას, რასაც უნდა. ხო. აჰა. ანუ აქამდე იყო პერიოდი, რომ აკეთებდი იმას, რაც ხალხს უნდა და არა, არა, ხალხს არა, ხალხს არა, ანუ მე ვთვლი, რომ სხვის დაკვეთებს ვასრულებდი უფრო ვიდრე იმას, რომ რაც შემში ყოში. რაზეც ჩვენ გემღერება. რაზეც მე მემღერება და რა ზუსტად იმ სტილისტიკა და ჟანრობრივად და ეს გავსტორდი წეში გავიმართე, თავი დავღუნე და დავიწყე მუშაობა რა, ანუ ჯგუფს ქვია ლიმბო მიუზიკი. ძალიან იჭერი მუსიკოსებისთვის და ყველა მუსიკოსებით არის დაკომპლექტებული, რომლებსაც ყველა ძალიან კარგად ვიცნობთ და მალე ძალიან მაგარი კონცერტებით და გატყდებით თავს, უბრალოდ აი ეხლა კორონა შევეხები, რა ეს კორონა მოვიდა და ჩამიშალა მთელი გეგმები. არა, მაინც ვერ ჩაშალა, მოდი ეს არა, ვერ ჩამიშლის, ვერ ასეც საერთოდ და ალბომის სახელია. ეს ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც დღეს ლაივში დაიკრება, ზუსტად მაგ პერიოდშია დაწერილი და ჩაწერილი, როცა ეს კორონა იყო, რომ ნუ დავკარგავთ იმენს და ხვალ ყველაფერი უკეთესად იქნება და კარგად იქნება. უბრალოდ ამ პანდემიის და იმის პირობებში ვეღარ მოახერხეთ სახელთან ვიდეოს გორის გაკეთება გინდოდა ამ სიმღერაზე და ვეღარ გადავიღეთ და აი მოვიტანეთ თქვენთან. და დღეს ლაივში შეგვესრულებ უკვე ამ სიმღერას, ხო? კი, ცოცხლად დავუკრავ და თქვენს დაგიწევთ. იცი რა, სხვა ჟღერადობა სხვა არის, უბრალოდ აკუსტიკში. Ну, როიალის პარტიას გადმოვიტანეთ. ძალიან საინტერესო იქნება. არა, რატო ეს ვერსია ძალიან საინტერესო იქნება ჩვენს YouTube არხზეც აი ტვირთება და აი უკვე მსმენელი დამაყურებელი ფიქრობს შეადარებს კიდეც, ხო? იმიტომ რომ ეს იქნება განსხვავებული. აა მე მაინტერესებს ზოგადად აი ეს იდეა ვის ეკუთვნის აი ამ პროექტის, რომელზეც უკვე წლებია მუშაობთ. მოდი, მე ვიტყვი ესეთ რაღაცას, რომ ეს ამ ალბომის იდეა მე მეკუთვნოდა და მე მივედი ზაზასთან, მაგრამ ეს იდეა რომ მომსვლა და თავში ამისთვის იყო საჭირო ზაზა, რომ ძალიან ბევრი წლების წინ გავიცანით ერთმანეთი, ხო, შევხვიანდით, დავკონტაქტით და აი ზუსტად ის სიმღერა, რომელსაც ახლა ვაპრემიერებ თქვენს პირდაპირ ეთერში, ეს ჩავწერეთ მაშინ ძალიან ბევრი წლების წინ. აჰა. Ну იყო რაღაცა სხვანაირი ნამუშევარი მაშინ, ერთი ნაუცბათევი, ერთი ვერსია თუ რაღაცა, რომელიც ძალიან მოწონდა რა, ვისაც ვასმენინებდი, რაღაცა ისეთი, ანუ ეს არის პოპ როკ ჟანრი არის. რამდენიმე დღისი ბუდიში შეიძლება. რამდენიმე დღისი ტაქსი ვიჯექი და ანუ ის YouTube-დან, ანუ ძველი ჩაწერი 10 წელი, რამე ხანია. კი, კი. რაღა ის ტაქსი ისმოდა. მართლა? კი, კი, ძველი ვერსია რაღაც ყველა. ეს როგორ გამოხარდა ეს ვარიანტი? ის ძველი ვერსია ერთ დღეში ჩაწერილი ისმოდა ტაქსი. მეთქი აუწი რაღაც მე ხო ისმა ეგეთ რაღაც. ალბომში რამდენი სიმღერა იქნება? ალბომში იქნება სამწუხაროდ 10 იქნება, რადგან 12 ქონა გადაწყვეტილი და ორი მძიმე სიმღერა მოხსენით შემდგომი ალბომისათვის გადა. ანუ ესე იგი შემდეგი ალბომიც თავისთავად უკვე დაგეგმილი არის. სულ მინიმუმ ორი ალბომი.
ხო, ორი ალბომის ახალი სიმღერები მზად არის. შესაბამისად, აი ეხა ვიწყებ მე ჩემს ძალიან ისეთი დაგეგმილ მუსიკალურ ცხოვრებას რა, რომელიც ჩემ მუსიკასთან იქნება. სულ ასოცირებული რა, ანუ ამას გულისხმობ. ხო, ამ სიმღერაზე მინდა ვთქვა, რომ აი 10 წლის წინ ზაზამ რომ ჩამოწერე სიმღერა, მე იყო რაღაც ბევრი კონკურსები ჩემს ცხოვრებაში, კიდევ კონკურსები, ბევრი კონკურსების მერეც. ხო. ხო და ერთ-ერთი ხო ზოგადად ჩვენ კონკურსები ამ თემასაც მინდა შევეხო, რომ ანუ საომალო თუ აპირებ კიდე. საქართველოსი არა. საქართველოსი არა, ანუ საქართველოს ფარგლებში. იმიტომ რომ მეორე წრეზე წავედი საქართველოსში და სირცხვილია. მეორეთ მოიგე ჯეოსტარი ხო? საქართველოს ვასკლავი და 2000-საში მაქვს ჯეო იგივე პროექტი. თუმცა ანუ სოფლიოში ვარ ერთადერთი კაცი, ვინც პოპ აიდოლი ორჯერ მოიგო. ხო. გილოცა. და საქართველოს ფარგლებს მიღმა არის იდეები, რომ რაღაცა ბრიტანეთის ვოიზია საუბარი, რაღაცა ძალიან კარგ პროექტებზეა საუბარი და თუ ამის შანსი მეტი მეყვება და ანუ მოგწონს კონკურსები და რაღაცა არ გღლის. იცი რა, არის კომფორტულად ვიულობ, მართლა? კომფორტულად. მე ასე მგონია რომ ზართული უნდა იყოს, არა? თავიდან იყო ზართული. თავიდან იყო ზართული და მე მანიაკალიზმში გადამეზარდა უკვე. ხო და. და ეს კონკურენციის თემას ხო აი მაგ დროს გძნო კარგად თავს, აი როგორ აქვს ანუ შეიძლება ავადმყოფობა ეგ მოდი. მართლა გეუბნები აი თუმცა კარგი ავატყოფობა ყოფილა, იმიტომ რომ ეგ მართლა კარგი თვისება. ანუ ვიცი რა დროს რა უნდა გავაკეთო კონკურსში. კონკურსი არა მარტო ის არის რომ მუსიკალური კონკურსი შოუც არის თავის ყველა ნაწილებით რაღაცა ბევრი სხვადასხვა კომპონენტები და შესაბამისად ყველა კომპონენტი ძალიან კარგად ვიცინა. და აი კონკურსის შემდეგ თითოეული მეტაპის შემდეგ ვის აზრს ითვალისწინებ ხოლმე? ჩემი მეგობრების პირველ რიგში და ერთ-ერთი ესეთი მეგობარი იყო თქვენი ძალიან ახლო მეგობარი და კოლეგა იყო თქვენი როგორც მახსოვს სანდრო ლორთკიფანიძე. ხო, თქვენი სანდრო. რომლის ძალიან ბევრი ტექსტები ამ ალბომში სანდრიკა ჩემი თქრა რომ აი ხა ხუნა დამთავრდა და შეიძლება კონკურსებიო რა, აი აქ ხარო უკვე და სანდრო დაიღალა ხო? სანდრო და მთელი ჩემი სამეგობრო დავღალე ამ ოთო ზახილი და მოკლედ აღარ გვინდა ო მოდი აი გავიგეთო რომ შეგიძლია კონკურსების მოგება რა და აი ხა უნდა გადახვიდე და შენი მუსიკა აკეთო და ეს მომითხრა რაც დავფიქრდი და ხო ხა კონკურსები არ და დაიწყე კიდეს და გაითვალისწინე ჩემი ნიშა ხო მინდა და ჩემი რაღაც ის კონცერტები მინდა ხავერები და იქ გადაუსვი ყველა ხავერ ხაზი საერთოდ ჩემს ცხოვრებაში დაიწყე ჩემი მუსიკის კეთება გამახსენდა ზაზა ეგრევე თავის ბევრი ახალი მაგარი სიმღერით შევიკრიბეთ და ძალიან რთული გზა გავიარეთ აქამდე მართლა გულით ვამბობ და სულით ჯიმი ირევაძეს დათო თუთარაშვილს ზურა მუსიავას ლევან რუსიას მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ჩვენი გაძლებისთვის სრულიად უფასოთ ამ მუსიკოსებს რომელმაც ენთუზიაზმზე იმუშავეს და შექმნეს რეალურად პროდუქტი რომლითაც ძალიან ამაყრივა. რომ სტუდიაში ორი სტუდია საქმეში, ეს არის ბეთხო საუდიო ლაბორატორია და სტუდია აჩიკოსთან დასრულდა ალბომი, ეს არის fresh აჩიკო ბედიაშვილთან fresh fish სტუდიოში დასრულდა. და ისა 10-ვე სიმღერა ზაზას ეკუთვნის? არა, ერთი სიმღერა ზურამოსიავას სიმღერა, ერთი ჩემია და 8 ზაზას სიმღერა. 8 სიმღერა ზაზას ხო. ეხლა რა მაინტერესებს, დღეს დავაპრემიერებთ სიმღერას დაგვათენდა, მაგრამ სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, როგორც აღნიშნე, ამ ალბომთან ერთად იქნება კიდეც კონცერტები, ხო? ანუ უკვე ვიცით წინასწარ არის რაღაცა რამოდენიმე კონცერტი მაინც გაწერილი. ჯერ არ არის კონცერტი გაწერილი. ან იგივე ალბომის პრეზენტაცია. იმიტომ რომ ველოდები ვიდეო რგოლს, რომელსაც იღებენ ძალიან ცნობილი უკრაინელი რეჟისორები. რომელ სიმღერაზე? სიმღერას ქვია ლავამნეზია, შესაბამისად ამ ალბომსაც ქვია ლავამნეზია, რომელიც იქნება ყველა თქვენს რადიო სადგურებში, იმიტომ რომ ძალიან მიყვარხართ. ანუ ჩვენი ჰოლდინგის ექსკლუზივი გამოდის, რა როგორც მეხსენე. ექსკლუზივი იქნება აუცილებლად. სიმღერას ქვია ლავამნეზია, რომელზეც ვიდეო რგოლის გადაღება ხდება, არის ძალიან საინტერესო და უკრაინიდან ჩამოდიან? კი, უკრაინიდან ჩამოდიან, არის კარპატებშიც გადაღებები, არის კიევშიც, არის ლვოვშიც გადაღებები. ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლზე არის საუბარი. ანუ სცენარი გაქვს უკვე, ხო? როგორც მეხვდე, პატარა ფილმი გამოვა, ეს არის კიდევ უბრალოდ ვიდეო ბესკინება ფილმი. იღებენ ძალიან მაგარი კინორეჟისორები და ძალიან მიხარია. და როგორ მოხდა მათთან დაკავშირება? ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობრობის და უკრაინის პრეზიდენტები ასე შემდეგ. გასაგებია. ჩემს ჩაჩაზე არიან დაძილი. სიმართლე თუ გითხრათ, ანუ ძალიან ბევრი მეგობარი ყავს უკრაინაში, უკრაინის ახალი ხმის შემდეგ ეს არის ოკეანელზი ბუმბოქსი. პიატნიცა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომლებთანაც ძალიან ახლო მეგობრობა მაკავშირებს ყოველდღიური და შესაბამისად ერთი თხოვნა ამის ხრეს. ანუ მოხდება ამ კლიპის გადაღება საქართველოში. ანუ რაღაცებს უთხო ადამიანებს და ძირითადად საქართველოში იქნება, ჩამოდის ძალიან მაგარი გადამღები ჯგუფი. არის ინდი, თუ გაგიგეთ, უკრაინული ფილმი. ნინო ქათამაძის საუნდტრეკებით და ეს რეჟისორები ჩამოდიან და
და როდისთვის შემოდგომაზე ალბათ ხო? ეხა უკვე ზათ უნდა ყოფილიყო უბრალოდ. ფრენები გაიხსნება თორე ეგრევე. ანუ გაიხსნება თო ველოდების ამ საჰაერო მიმოსვლის გახსნა. და ამ ხალხს კარანტინში ვერ ჩავსვა მეწოდები. და რთული იქნება ფორმატის. და მე იქ. თან ესეთ აი შეზღუდვები რომ იხსნება მე. საინტერესო პროექტ თუ ამზადებენ შენთვის პირადად მეგობრობაში, ჭაჭის ხათრით დახლობლობაში. ხო, ჭაჭაიე. თვე. ვონი მოჟოთ ყაზა. ხო, მე დღე ნამდვილად ცოდოები არიან კარანტინში. ესე იგი მოხდება ვიდეო რგოლის გადაღება, შემდეგ ალბომის პრეზენტაცია. კლიპის პრეზენტაცია სადაც დავაანონსებ ალბომის პრეზენტაციას და ალბომის პრეზენტაციაზე. და შემდეგ უკვე დაიგეგმება კონცერტები. აუცილებლად ალბომის პრეზენტაციას დავაანონსებ ყველა დიდი ქალაქის კონცერტს, როგორც საქართველოში გავაჩნი. ყველგან აპირებს. შემდეგ რა დამშება იქაც ჩავალ. და საქართველოს ფარგლებს მიღმაც ალბათ ძალიან ბევრი ქვეყანა დაინტერესდება პირველ რიგში ალბათ უკრაინაში, ხო? კი, იმიტომ რომ თვითონაც ყველა რეგიონი პროდიუსინგის კეთება უკრაინაში, არა მარტო უკრაინული სიმღერების, რაღაც ამორჩევით რო იყოს რა აკდი. ანუ ბევრი ხალხი ყველა რეგიონში უნდა ჩატარდეს. კი, თავისთავად, იმიტომ რომ აი მე ვფიქრობ, რომ უფრო დაჩაგრულები არიან საქართველოში. მე ყოველთვის მიხარი აი. მე ყოველთვის მიხარია, რომ გავდივარ ხა მაგალითად ცოტა ხნის წინ ბაღდადში მქონდა კონცერტი, აი ერთ-ერთი პირველი კონცერტი კორონას შემდეგ. და იმხელა ემოცია და ბედნიერება წამოვიღე თან, რომ არის და რეგიონებში უფრო სხვა სიყვარული გააჩნია. ხა მოხტიმოდის ხალხისგან, იმდაც მონატრებულები არიან ამ კონცერტებს. ხო, ხალხი სიყვარული შეუძლია ხალხთან და ძალიან მიხარია ხოლმე ყოველთვის. და ოთო, აი თუ ხარ დაკვირვებული იგივე რაიონებში, იგივე თბილისში, იგივე საქართველოს ფარგლებს მიღმა, აი რომელი სიმღერა უფრო მეტად მოსწონდა აი შენი რეპერტუარიდან? შენი რეპერტუარიდან ალბათ მეკაკი არის ფიქრები ზღვა, რომელიც არ ვიცი, აი ყველგან არის. აბსოლუტურად ყველგან და ყველა და მიხარია, რომ ყველანაირი ასაკი და თაობა უსმენს და არა აქ ამას ზღვარი და ანუ მიხარია, რომ ის მუსიკა, რა ძალიან ხარისხიანად ძვია და მაძაჯგუფმა ნიუტონმა და მე ვაკეთეთ, ესე პატიოსნაც ბოლომდე დარჩა და ძალიან მიხარია. კი, დღემდე მოთხოვნადია ჩვენს ეთერშიც სიმღერა, განსაკუთრებით უყვართ, ხო, თან აღნიშნე კიდეც, რომ გვისმენ ხოლმე და გეცოდინება კიდეც. ერთად და აი მოვიდა დრო იმისა, რომ დავაპრემიეროთ სიმღერა დაგვათენდა, რომელიც ესე იგი ჩვენი ჰოლდინგის ექსკლუზივი იქნება, ხო, როგორც აღნიშნეთ. კი ბატონო, მოდი ახლა გითხარი, ვის ეკუთვნის მუსიკა, ანუ ტექსტი და მუსიკა ზაზა ქოქრაშვილი. ზაზა, ესე იგი, მე ავირია 10 სიმღერა არის ალბომში, 1 სიმღერა არის შენი, 1 არის სულ ამოსია ზაზა. კი ბატონო, და დანარჩენი 2 სიმღერა არის უკვე ზაზასი. კი ბატონო. კარგით. სტუდიაც რომ თქვათ და ყველა ის მუსიკოსი ვინც იყო მონაწილეობა. სტუდიო არჩილ ბედიაშვილი და ბეთხოს აუდიო ლაბორატორია. მე ვიტყვი რომ არანჟირება არის ლიმბო მიუზიკი. ტექსტის და მუსიკის ავტორია მუსიკოსი ზაზა ქოქრაშვილი. ზაზა ქოქრაშვილი კომპოზიტორი. ასრულებს ოთარ ბადრიშვილი. მართლა, ანუ გულით მინდა რომ თქვა ეს სიტყვა. ყურადღებით იყავით მეგობრებო, იმიტომ რომ პირველად ხდება ჩემს ცხოვრებაში რომ ვეხები იმას, რასაც მე მინდა. ეს არის პოპ-როკი, ხო? ეს არის პოპ-როკ ჟანრი თავიდან ბოლომდე. ეს მემართულ ეს ალბომი და მიხარია და ვარ ბედნიერი, რომ ოთო ნემსაძე აკეთებს იმას, რას ოთო ნემსაძეს უყვარს. მესამისად ეს არის პირველი სიმღერა ციკლიდან ის, რაც ოთო ნემსაძეს უყვარს. გასაგებია, ძალიან საინტერესო. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეგიყვარდეს. ეს რაც შენ გიყვარს და პლუს ის, რომ ექსკლუზივი სახე დაპრემიერდება ჩვენს ეთერში, არა მარტო ჩვენს ეთერში, არამედ ჩვენი ჰოლდინგის ექსკლუზივი იქნება დღევანდელი საღამოდან, აი ახლა უკვე. მას შემდეგ რაც სიმღერა გაჟღერდება თქვენ მოგეცემათ საშუალება იმისა, რომ მოითხოვოთ ეს სიმღერა უკვე თხოვნებშიც, მოითხოვოთ, მოისმინოთ, ისე ამოვნოთ და რაც ყველაზე მთავარია, შეიყვაროთ. და დაგათენდეთ ერთი. ხო. მადლობა მოგზანებისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვოთ. იმედი მაქვს მალე გაიხსნებს საჰაერო მიმოსვლა უკრაინიდან. უარდა პარომი ჩამოვიდა. მალე მოხდება ამ ვიდეო რგოლის გადაღება და პრეზენტაცია, როგორც ვიდეო რგოლის ასე ალბომის პრეზენტაცია რაც უნდა თავად. ანუ გვაქვს და ვერაფერს ვერ ვაკეთებ. იმედი მაქვს ხო რომ მალე აღდგება ეს ყველაფერი. თქვენ როგორ ფიქრობთ? ყველაფერი იქნება კარგად. მე ესე ვამბობ რა, ანუ ყველაფერი იქნება კარგად. თავარია რომ ერთმანეთს გაუფრთხილდეთ, რომ ჩაკეტილები ვართ და ვიღაცა ვიგინდარები არ გვაწუხებენ, ეგ ძალიან კარგია. ანუ ყველაფერს დავინახოთ კარგი. აი გარშემო ვიგინდარა მეზობლები ვერ გვაწუხებენ და ვარ ძალიან ბედნიერები. ეს პოზიტიურად შეხება. რაღაც ერთად ვართ და თავარია რომ სულ ამბობ რომ 3 მილიონი ნახევარი კაცის სიყვარული რა გახდა. აი მე ყველა მიყვარხართ. შეიძლება თქვენს გიყვარდეთ ერთმანეთს. მიყვარდეს ერთმანეთი, გაუფრთხილდეთ ერთმანეთს. და რასთორე გვიხაროდეს ერთმანეთს წარმატება. ხო, ეს რაღაცა ცოტა
აკლიათ ხოლმე. ხო, ეგეც მაგასაც გამოვასწორებთ, არა უშვით. ამის. ასე რომ მე ბევრი წარმატებები მინდა გესურვოთ, მალე ახალი ვიდეო რგოლი, ალბომის პრეზენტაცია და ის უამრავი საინტერესო კონცერტი, რომელზეც ვისაუბრეთ და რომელიც დაიგეგმება საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში, იმიტომ რომ ძალიან ბევრ თქვენს გულშემატკივარს გაუხარდება თქვენი სტუმრობა და იგივე აი ამ ახალი სიმღერების მოსმენა, რომელიც ამ ალბომში არის შესული და რომლისთვისაც დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა ზაზას. არ დაიდარდოს მუსიკოსი ზაზა ქოქრაშვილი და ჩვენი ოთო ნემსაძე.